კამპანია ეშენდეხება პარტიათა რწევის წესების დეკლარაციას პუნქტებს ამატებს და მხარეებს ხელმოსაწერად სთავაზობს. ხელი უნდა მოეწეროს შემდეგ პრინციპებს: არ დაუშვათ საკუთარ მომხრეთა მხრიდან აგრესიული და დესტრუქციული ქმედებების განხორციელება, უარი ვთქვათ ძალადობაზე საარჩევნო კამპანიის პროცესში, უარი ვთქვათ აგრესიაზე ამომრჩეველთან შეხვედრისა და კომუნიკაციისას, ძალადობის მოწოდებაზე და სიძულვილის ენის გამოყენებაზე, განსაკუთრებით უმცირესობებთან დაკავშირებულ თემებზე. უზრუნველყოთ საზოგადოებისა და შესაბამისი სამსახურების წინასწარი ინფორმირება მათ ვერ დაგერმილი პარტიული ღონისძიებების თაობაზე, არ დაუშვათ სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევა და მათი დისკრედიტაცია, არ განვახორციელოთ ამომრჩევლის მოსყიდვა, არ დაუშვათ ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება. კამპანია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ პარტიები მზად არიან შეთანხმდნენ რწევის წესებზე. კამპანიას უკვე მიმართა მართველმა პარტიამ და დეკლარაციაზე ხელის მოწერამზე მზადყოფნა გამოთქვა. იმ შემთხვევაში თუ მას რამდენიმე საკითხი დაემატება. მეტი იმისთვის, რომ მართლაც თავის